მოკლედ შევქმნით ყველაზე სარბოლო მოტოკონტენტი რა, ადრენალინ აკადემი. ყველაფერი იმისთვის, რომ ბაიკერებს ჰქონდეთ მეტი ერუდიცია ამ სფეროზე. ჩემი ვიდეოები მოკლედ დაიდება ყველა პლატფორმაზე, TikTok-ზეც, YouTube-ზეც, Facebook-ზეც, რილსებშიც რამე რომე და მაქსიმალურად ვეცდებით შეგასწავლოთ ყველაფერი, რაც მოტოციკლეტზე შეიძლება რომ იცოდეთ. ფაქტები, რაც გაქვთ უკვე გაგონილი და არ იცით რატომ, როგორ და რანაირად არის ესე, მაგრამ უბრალოდ გაგონილი გაქვთ და ფაქტები კიდე რაც ჯერ არ გაქვთ გაგონილი, მაგასაც გაიგებთ. ეხლა მოკლედ ორი სიტყვით გეტყვით ადრენალინ აკადემიაზე, რაშან შეიქმნა ზაფხულში. საქართველოს მოტოფედერაციის დახმარებით ძალიან მალევე გავედით მსოფლიო მოტოფედერაციის ბაზაზე, ანუ სასწავლო ბაზაზე. ასევე მოგვცეს ოფიციალური ნებართვა, რომ ეს სწავლებები ჩვენ უკვე ჩაგვეტარებინა შემდეგ. მასალა მაქვს ქართულ ენაზე შექმნილი, უნიკალური მასალა და ერთადერთი, რაც ქართულ ენაზე არის შექმნილი და ემსახურება მაქსიმალურად ბაიკერების ცნობიერების ამაღლებას. ანუ ადამიანები, ვინც ქუჩაში გადაადგილდებიან, რომ იყვნენ მაქსიმალურად უსაფრთხოდ და სპორტული დაინტერესება ვისაც ექნება კი გადავიყვანოთ ტრეკზე და იქ შესაბამისად შევასწავლოთ უკვე ეს ყველაფერი. რაც შეეხება ეხლა ვიდეოების შინაარსს რა, გვაქვს ესეთი საინტერესო მოტოციკლეტის მოდელი სათამაშო, რომელსაც აქვს რულის მოხრის საშუალება, აქვს ამორტიზაციები და ხო, ანუ ძალიან კარგი იქნება მაგალითების საჩვენებლად, სხვადასხვა მაგალითის საჩვენებლად და კონკრეტული ფიზიკის გადმოსაცემად, რაც ამ მოტოსფეროს აქვს, ასე ვთქვათ რა. ხო, დანარჩენზე უკვე მუღამში და აზარტში რო შევალთ, ნუ დაფაც გვაქვს მაგისთვის ახაზები, სადაც უშუალოდ განვიხილავთ მოსახვევებს, ყველაფერს განვიხილავთ ეკიპირებიდან დაწყებული, პოზიციებით დამთავრებული, საერთოდ ყველაფრის განხილვა იქნება, ასე რომ ჩაუჯექით და არ გამოტოვოთ ჩვენი ვიდეოები.